Meliton Balanchivadze სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო პროფესიულმა თეატრმა სამხატვრო საბჭო აირჩია. Საბჭო 17 წევრით დაკომპლექტდა, აქედან 8 თანამდებობის პირია. Საბჭო ახალი ფუნქციებით მუშაობას რამდენიმე დღეში დაიწყებს. Თეატრის დებულების მეხუთე მუხლში ცვლილებების შეტანა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ბრძანების საფუძველზე მოხდა. Სამხატვრო საბჭო ეს არის სათათბირო ორგანო, რომ ხელი შეუწყოს თეატრის ზოგადად მუშაობას. Ეს იყო ისე, რომ სამხატვრო ხელმძღვანელის ინიციატივით იქმნება სამხატვრო საბჭო, მაგრამ აქვს უფლება სამხატვრო საბჭოს იმისა, რომ შემდეგ კანდიდატი სამხატვრო ხელმძღვანელის დაასახელოს და მისი დანიშვნის კანდიდატურა და ასევე შუამდგომლობა გააკეთოს მის გათავისუფლებაზეც, თუ კი ასეთი ის არ არის. ოღონდ თვითონ ამას იურიდიულად ძალა იმისა, რომ ბრძანება გამოუშვას, რამე გააკეთოს, არა აქვს. ეს არის სათათბირო ორგანო.